ორიგინალური ნაძვისხე მესამე საჯარო სკოლის წინ საზეიმოდ განათდა. ნაძვისხე სათამაშოების ნაცვლად პირველ კლასელთა ფოტოებით მოირთო. მესამე საჯარო სკოლელებს დამდეგი ახალი წელი მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელობა მიულოცა და სკოლის კედლებს გარეთ ნაძვისხის დადგმის ტრადიცია დამკვიდრება ისურვა. მშვენიერი ინიციატივა არის მესამე სკოლის ინიციატივა, როდესაც ბავშვები აი ასე საკუთარი ძალებით, საკუთარი ხედვით გაწყობილ ნაძვისხეს დღეს აზეიმოთ აანთებენ. თითოეული სკოლას ბუნებრივია კარგია თუ ექნება ასეთი საინტერესო, ასეთი თვითყოფადი ტრადიცია, რომელიც მას ყოველთვის გამოარჩევს და ყოველთვის აზეიმო განწყობას ქმნის. მესამე საჯარო სკოლა მართლაც დიდი ტრადიციების მქონე სკოლა არის და ისინი კიდევ კარგ ტრადიციას უყრიან საფუძვეს. ნაძვისხის ანთება სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს შეკრებილი არის მესამე სკოლის საჯარო სკოლის მოსწავლეები და მინდა შეუერთდეთ მათ ხიარულებას, მინდა მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, უსულო წარმატებები, წისვლა, განათლების საშუალება ყველა ბავშვს და დარწმუნებული ვარო, მომდევნო სასწავლო წელი წარმატებული იქნება მათთვის, წარმატებული იქნება ჩვენი ქალაქისთვის, წარმატებული იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. სადღესასწაულო განწყობის შექმნაზე მოწვეულმა სტუმრებმა და მოსწავლეებმა ერთობლივად იზრუნეს. ორიგინალური ნაძვისხის ანთება მესამე საჯარო სკოლის წინ ნამდვილ ზეიმად იქცა. პატარებმა ნაძვისხეზე საკუთარი თავი ამოიცნეს და გაიხარეს. ეს ნათლა კრეატიული ნაძვისხი არის. ეს ნაძვისხი მოსწავლეთა თვითმმართველობის ინიციატივა. სწორედ მათი იდეით შეიქმნა. ნაძვისხე მორთულია პირველი კლასელების სურათებით. მრავალ ახალწლებს დაესარით, ბედნიერად იყავით, გახარებული იყავით. ყველა ოჯახში და სრულიად საქართველოში სიყვარულის სურნელი ტრიალებდეს. გაიხარეთ და ბედნიერად იყავით. მესამე საჯარო სკოლა 2017 წელს განსხვავებული ნაძვით ხდება.